არსებობს პროფესიონალი ცოდნის გარეშე. არ არსებობს ბედნიერი ოჯახი აღზრდის გარეშე. არ არსებობს ძლიერი ქვეყანა განათლებული მოქალაქის გარეშე. იმისთვის რომ შეაბაროს ხორებისეული გამოცდა, წარმატებით უნდა გაიარო ყველა გაკვეთილი. ავიღოთ დიდი შესვენება და ვისაუბროთ მთავარზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. მოგესალმებით, დადგა პარასკევი, საღამოს 7 საათით შესრულდა, შესაბამისად რადიო იმედის ეთერშია გადაცემა დიდი შესვენება და დღეს ვსაუბრობთ ერთ-ერთ ყველაზე მწვავე პრობლემატურ მნიშვნელოვან თემაზე. რამდენად არის დღესდღეობით უსაფრთხოება დაცული სკოლებში, რა პასუხისმგებლობა აკისრია სკოლას, მანდატურის სამსახურსა და მშობელს. განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა ამ პოზიციაზე დანიშვნისთანავე განაცხადა, რომ შეუბრალებელ ბრძოლას უცხადებდა ნებისმიერი ტიპის ძალადობა სკოლებში. ეს ბრძოლა კი გაამყარა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ინიცირებულმა და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად შემუშავებულმა კანონპროექტმა, რომელიც ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანას გულისხმობს. ცვლილებები მანდატურის სამსახურის ფუნქციონირების გაუმჯობესებას ეხება, კანონპროექტი პარლამენტში უკვე არის ინიცირებული მთავრობის მიერ. სწორედ ამ თემაზე საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ქალბატონი გიგაური ისაუბრებს ჩვენს ეთერში. გადაცემის მეორე ბლოკში კი მანდატურის სამსახურთან არსებულ ფსიქოლოგიური ცენტრის მუშაობაზე ვისაუბრებ და გადაცემაში მონაწილეობას მიიღებს ამ უწყების სამმართველოს უფროსი ჩიტაიშვილი. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. ამრიგად, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ ერთობლივად შემუშავდა კანონპროექტი, რომელიც ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანას გულისხმობს. რას გულისხმობს ეს ცვლილებები? დაწვრილების სწორედ მინისტრის მოადგილესთან, ქალბატონ გიგაურთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს. მადლობთ. მოდით ზოგადი შეფასებით დავიწყოთ, რა უმჯობესდება სკოლაში ამ ცვლილებებით? პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ მართლაც შეურიგებელი ბრძოლა უნდა გამოვაცხადოთ ყოველგვარ საფრთხეს, რომელიც შეიძლება არსებობდეს როგორც სკოლის შიგნით, ასევე სკოლის გარეთ ნებისმიერი ბავშვისათვის, ნებისმიერი მოსწავლისათვის. კანონპროექტის მიზანი და ამოსავალი წერტილი სწორედ ეს გახდა და სწორედ ამიტომ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება არის ის, რომ მნიშვნელოვნად იზრდება მანდატურის დამოუკიდებლობა მისი საქმიანობის პროცესში. ეს იმას ნიშნავს, რომ მანდატურს შეუძლია ძალიან სწრაფად, ოპერატიულად და დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილებები, იმოქმედოს საჭიროების სამეფო და არ დაიწყოს მისი შეთანხმება ზემდგომ ორგანოებთან. კანონში კაფიოდ წერია, რომ მანდატური აღარ იქნება სკოლის დირექტორის დაქვემდებარებაში, ის იქნება მხოლოდ მანდატურის სამსახურის დაქვემდებარებაში, მას ნიშნავს და ათავისუფლებს ეს სამსახური და ასევე რიგ ასე ვთქვათ რეკომენდაციებს და სამუშაო სქემებს სწორედ მანდატურის სამსახურის შესთავაზებს. ჩვენ დეტალურად ვისაუბრებთ ცხადია იმ ცვლილებებზე, რასაც მოიცავს კანონპროექტი. თავიდან საინტერესოა, როგორ შემუშავდა ცვლილებების პაკეტი, ასე ვთქვათ, თუ ჩაატარა უწყებამ წინასწარი კვლევა, რომელზეც დაყრდნობითაც გამოვლინდა, ვთქვათ, მანდატურის სამსახურის ძლიერი სუსტი მხარეები და ანალიზი გაკეთდა, ასე ვთქვათ, ამ მრავალწლიანი ფუნქციონირების შედეგად. მანდატურის სამსახური შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ეფექტური სამსახური იყო, ვიდრე დავიწყებდით ჩვენ საკანონმდებლო ცვლილებებსაც, იმ საკანონმდებლო რეგულაციების ფარგლებში, რომელშიც ის მოქმედებდა. თუ არა ცალკეული პატარა გადაცდომები, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ეფექტიანად საქმიანობდა, ჩვენ შევძელით, რომ 500-მდე სკოლაში გქონოდა აბსოლუტურად სრული ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ხდება დღის განმავლობაში თითოეულ მოსწავლესთან დაკავშირებით, აღნუსხული იყო მისი გადაცდომები, დისციპლინური დარღვევები და ძალიან სწრაფად ხდებოდა რეაგირება. თუმცა თუ შევაფასებთ ამ 5 წლიან პერიოდს, როდესაც მანდატურის სამსახური გადავიდა უკვე ზრუნვაზე ორიენტირებულ მიდგომებზე და არა სადამსჯელო მიდგომებზე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეულწილად ამ ზრუნვამ შესაძლოა რომ მოადუნა რამოდენიმე შემთხვევაში მაინც ეს დაფიქსირებული ქონდა აღქმა გადაცდომების და გარკვეული თანადგომა გაუჩნდათ მანდატურებს მოსწავლეების მიმართ, იმიტომ რომ ყოველთვის ასეა ფსიქოლოგების დაგვეთანხმებია, როდესაც დიდი ხანია იცნობ ადამიანს, რომელსაც მუდმივად დაკვირდები, მუდმივად ყოველდღიურად ხარ მასთან შეხებაში და სწორედ იმიტომ იყო ერთსაც იმავე მოსწავლეებთან შეხებაში მანდატური, რომ სკოლის დირექტორის დაქვემდებარებაში იყო და მანდატურის სამსახურს როტაცია უჭირდა, შესაბამისად ეს გარკვეულწილად ლოიალურს ხდიდა მის დამოკიდებულებას, თუნდაც რეაგირების თვალსაზრისით. ეს იყო ჩვენი ამოსავალი, რომ თითოეულ გადაცდომაზე, რა ზომისაც არ უნდა ყოფილიყო ეს გადაცდომა, ქონოდა ძალიან სწრაფი, ადეკვატური და ობიექტური რეაგირება. შესაბამისად,
გადავწყვიტეთ, რომ მანდატურის სამსახური განვითარებული იყო როგორც შინაარსობრივად, ასევე დაქვემდებარების თვალსაზრისით შეგვეცვალა მისი დაქვემდებარება, რომ კვლავ დამოუკიდებელი გამხდარიყო სკოლის დირექტორისაგან, თუმცა განსხვავებით, რასაც ჩვენ ხშირად გვსაყვედურებენ ხოლმე, რომ თითქოს 2012 წლამდე მდგომარეობას დაუბრუნდით, განსხვავებით იმ მდგომარეობისგან მანდატურის სამსახურს არც ქონდა 2012 წლის შემდეგ და არც ახალი კანონპროექტის შესაბამისად არ ექნება დირექტორსა და მასწავლებელზე ზედამხედველობის უფლება. ის ვერ ჩაერევა საგაკვეთილო პროცესში, ვერ უკარნახებს მასწავლებელს, როგორ უნდა ჩაატაროს გაკვეთილები. მისი ერთადერთი რაზრუნავი და ობიექტი 2012 წლამდე მისი ზრუნვის ობიექტი გახლავთ სწორედ მოსწავლე მისი უსაფრთხოების დაცვა. ამასთანავე კანონპროექტი მკაფიოდ ავალდებულებს მანდატურს, სკოლის დირექტორთან თანამშრომლობას, სკოლის ადმინისტრაციასთან თანამშრომლობას და მთელ რიგ პუნქტებში ჩამოწერილია, რომ გადაწყვეტილების მიღების შესახებ აყენებს საქმის კურსში სკოლის ადმინისტრაციას პერსონალს სამშობლოს და ასევე უთანხმებს გარკვეულ გადაწყვეტილებებს, თუ ეს საჭიროა სკოლის ადმინისტრაციას. სწორედ ეს არის იმ საუკეთესო თანამშრომლობის ფორმატი, რომელიც შეიძლება დღეს უკვე განვითარების ამ სტადიაში შეგვეთავაზებინა ჩვენ მანდატურებისა. გარდა დაქვემდებარებისა, კიდევ რას ითვალისწინებს? ერთ-ერთი იყო ასაკი 20 წლიდან 21 წლით განისაზღვრა 20-ის ნაცვლად. რას გულისხმობს ეს ერთი წელი, რას გვაძლევს, ასე ვთქვათ, რასთან არის დაკავშირებული? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არა მხოლოდ ასაკი გაიზარდა, ეს ასაკი მიება მანდატურისადმი წაყენებულ კომპეტენციებს. ანუ იმ მოთხოვნებს, რომლებსაც ჩვენ პროფესიული თვალსაზრისით ვთხოვთ განვითარების დასაწყებად, ანუ პრერეკვიზიტები როგორი უნდა კონდეს მანდატურს. მნიშვნელოვანია ეს იმიტომ, რომ მოგეხსენებათ, წინა redakcიაში იყო 20 წელი და უფრო ადრე redakcიაში იყო 18 წელი, რამაც არაერთი მნიშვნელოვანი პრობლემა შექმნა სკოლაში. 18 წელი ნიშნავდა იმას, რომ სკოლის დასრულებისთანავე შეეცვალა, ხო? სწორედ ეს იყო პრობლემა და ზოგჯერ მანდატური 2012 წლამდე ხდებოდა იმ სკოლაში, სადაც დაამთავრა და ერთი კლასით ასეთ ქვემოთ მყოფ მოსწავლეებთან ხშირად კონფლიქტში შედიოდა, იმიტომ რომ ისინი დაახლოებით ერთნაირი მენტალური და ემოციური, ასე ვთქვათ, განწყობებით იყვნენ. შესაბამისად მომდევნო ცვლილებების დროს იცით რომ აიწია ეს ასაკი 20 წლამდე, მაგრამ მოგეხსენებათ საჯარო სამსახური ადგენს სამსახურის დაწყების ასაკად 21 წელს და ჩვენ გავითვალისწინეთ ისიც რომ შესაბამისობაში ყოფილიყო საჯარო სამსახურის მოთხოვნებთან და მეორეს მხრივ მნიშვნელოვანია ის რომ როგორც მე უკვე აღნიშნე პრერეკვიზიტები რა აქვს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ან უნდა კონდეს მას უმაღლესი განათლება, ეს 21 გახლავთ მინიმალური ასაკი და არა სავალდებულო ასაკი. ან უნდა კონდეს უმაღლესი განათლება, ან უნდა კონდეს პროფესიული განათლება, ოღონდ მიღებული სრული ზოგადი განათლების შემდგომ. ანუ პროფესიული განათლება, რომელიც მიიღო 9 კლასის დასრულების შემდეგ, ამ შემთხვევაში არ არის საკმარისი და ამ ნაწილში ჩვენ ვითხოვთ მაქსიმალურად, რომ კონდეს სრული ზოგადი განათლება დასრულებული. მნიშვნელოვანია ისიც, რომ მანდატურის მოსამზადებელი პროგრამა გახდება ხანგრძლივი, რამდენადაც დღემდე თუ მოსამზადებელი პროგრამები იყო უფრო მოკლე, სამკვირიანი და შემდგომში მანდატურები ინტენსიურად გადიოდნენ სხვადასხვა გადამზადების კურსებს, მათ შორის ძალიან მაღალი დონის კურსებს, წინარე პირველი მომზადება გახლავთ ყველაზე მნიშვნელოვანი პროფესიაში შესასვლელი და გამკაცრდება პროფესიაში შესვლა. რას გულისხმობს ეს წინარე პერიოდი? გარდა თეორიული კურსის, როგორ უნდა დაიცვას ბავშვის უსაფრთხოება, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რა გამოწვევები შეიძლება არსებობდეს, ჩვენ დავამატეთ პრაქტიკული კურსი, ანუ მანდატური ვერ შევა უკვე სკოლაში, ვერ დაიწყებს საქმიანობას თუ ის არ გაივლის პრაქტიკულ კურსს, ანუ პრაქტიკას და ალბათ უფრო მნიშვნელოვანია, რომ მთელი რიგი მოდულები დაემატა ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, განათლების თვალსაზრისით. ეს არის მედიაცია, ეს არის კონფლიქტების არაძალადობრივი გზით გადაჭრის უნარჩვევების განვითარება და სხვა. შესაბამისად ამ მოდულების დამატებამ გამოიწვია კურსის გახანგრძლივებასთან დაკავშირებული მოთხოვნები. ამ შემთხვევაში კვირებით აღარ ვთვლით, ჩვენ უკვე თვეებით ვთვლით და დაიგეგმა რომ არანაკლებ 3 თვის და არა უმეტეს 6 თვის იქნება ეს კურსი. გამომდინარე იქიდან როგორ დაიგეგმება ყოველდღიური განრიგები, მაგრამ აქვე მინდა დავამატო, რომ მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება აქ თვენახევრიანი კურსი ფიზიკურ მომზადებაში. დღემდე ასეთი ფიზიკური მომზადების კურსი იყო 2-3 დღიანი და რაც არ იყო საკმარისი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ სხვადასხვა სიტუაციებში ძალიან სწრაფი რეაგირებაა საჭირო და მანდატურებს ეს ქალბატონი იქნება თუ ბატონი იქნება, ჭირდება ფიზიკური მზაობა. ესეც არის ერთ-ერთი პროვაიდერები ამ ტრენინგების. ძალიან საინტერესო შეკითხვაა. დღემდე პროვაიდერი გახლდათ პოლიციის
აკადემია, შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის აკადემია, თუმცა მომავალში შესაძლოა ჩვენ როგორც ვგეგმავთ, იყოს სპეციალური, ასე ვთქვათ, პროფესიული განათლების ცენტრი მანდატურებისათვის. ეს არის მომავლის თემა, მაგრამ ამ ეტაპზე პროვაიდერი გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის აკადემია. სკოლების ტექნიკურ გადაიარაღებაშიც გვაქვს სიახლე კანონის თანახმად. ვიცით რომ იგეგმება ყველა სკოლის ვიდეო მეთვალყურეობის სისტემით აღჭურვა. ასევე პრემიერმა მთავრობის ბოლოს ხდომის დაწყების წინ განაცხადა, რომ პირადი გასინჯვა უკვე უკონტაქტო გასინჯვით შეიცვლება, რაც გულისხმობს აი ამ მეტალოდეტექტორების გამოყენებას. რამდენადაც ვიცით, მეტალოდეტექტორები იყო აღჭურვილობაში ადრეც მანდატურების. რატომ გახდა, ასე ვთქვათ, კანონით დარეგულირება საჭირო ამის? არ იყენებდნენ, არ იყო ვთქვათ ისე გამოყენებაში, როგორც ვთქვათ, ამ კანონის ძალაში შესვლის შემდეგ იქნება სავალდებულო. რას არეგულირებს კონკრეტულად ეს ნაწილი? უკონტაქტო დათვალიერება, ასე ვთქვათ. რატომ გახდა საჭირო? მეტალოდეტექტორებით გარეგანი დათვალიერება აპრობირებული მეთოდი გაგყავდა, მანდატურები ამას აქამდეც იყენებდნენ ყველა მანდატური, რომელიც არის სკოლაში აღჭურვილია მეტალოდეტექტორებით, მაგრამ კანონით არ რეგულირდებოდა და არ იყო მკაფიოდ გაწერილი მანდატურის ფუნქციებში. მოგეხსენებათ, რომ მანდატურის საქმიანობას კანონის გარდა ძირითადად არეგულირებდა დებულება. დღეს უკვე კანონმა წამოიღო მთელი რიგი საკითხები, რომ ის უფრო მკაფიო გახდეს და უფრო მეტი ძალა ჰქონდეს მის შესრულებას. რაც შეეხება პირად გასინჯვას, აქ მხოლოდ ტერმინი შეიცვალა და შეიცვალა ის უკონტაქტო დათვალიერებით, რომ ვინმეს არ გაუჩნდეს ეჭვი, თითქოს ბავშვის უფლებები ილახება და მასთან შეხება ხდება თითქოს და შესაძლებელია რომ გაჩხრიკონ ბავშვი და ასე შემდეგ და აქ არის წინაპირობა გასათვალისწინებელი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გახლავთ ეს არის რომ თუ არ არსებობს დასაბუთებული ეჭვი სხვანაირად მანდატური ვერ აიღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას, რომ თუნდაც ზედაპირული დათვალიერებით მეტალოდეტექტორით გარეგანი დათვალიერება ჩაუტაროს ბავშვს. ამიტომ ეს არ ხდება ყველა მოსწავლის მიმართ, არ ხდება ყოველდღიურად, მხოლოდ დასაბუთებული ეჭვის შემთხვევაში ხდება. რაც შეეხება ვიდეო მეთვალყურეობას, ყველა იმ სკოლაში და 500-მდე სკოლაში გახლავთ მანდატურის სამსახური, სადაც მანდატურის სერვისია შეთავაზებული, რა თქმა უნდა, შიდა ვიდეო მეთვალყურეობა მიმდინარეობს, მაგრამ გარე პერიმეტრის დათვალიერების საშუალება აქვს მხოლოდ რამოდენიმე დიდ სკოლას, რომელმაც თავისი სახსრებით დაამონტაჟა ცენტრალურ შესასვლელთან სკოლის ასეთი სამეთვალყურეო კამერები. კანონის მიხედვით ყველა სკოლას უჩნდება ვალდებულება, რომ კონდეს როგორც გარე პერიმეტრის მეთვალყურეობა, ასევე შიდა მეთვალყურეობა. ეს საკმაოდ ძვირადღირებული მასშტაბური ბიუჯეტიანი პროექტი გახლავთ და 11 მილიონამდე ჯდება ერთი წლის განმავლობაში სრულად გადაიარაღება სკოლების, რომ ყველა 2085-ვე სკოლას კონდეს გარე პერიმეტრის ვიდეო სამეთვალყურეო კამერა, მაგრამ სახელმწიფომ გადადგა ეს ნაბიჯი იმისათვის, რომ თითოეული მოსწავლის უსაფრთხოება დაცული იყოს და მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ ის, რომ როდესაც ჩვენ მოსწავლების უსაფრთხოებაზე ვლაპარაკობთ და მანდატურის სამსახურის გაძლიერების საჭიროებაზე, საჭიროება მანდატურის სამსახურის გაძლიერების იმდენად სკოლის შიდა პერიმეტრზე არ ქონდა, რამდენადაც აქტიურად საქმიანობდნენ და არ ქონდა ჩვენ ისეთი გამოწვევები, რომ სადღაც რაიმე პრობლემა ყოფილიყო და ეს აღნუსხული არ ყოფილიყო და რეაგირება ამაზე არ მოხდარიყო, მაგრამ პრობლემას ქმნის წვეტა. ბავშვის უსაფრთხოების დაცვის, როგორც კი მოსწავლე ტოვებს სკოლას, მანდატურის კომპეტენცია იქ მთავრდება და უკვე სკოლის წინ და ქუჩაში რა ხდება, ეს მანდატურის ასე ვთქვათ კომპეტენციაში აღარ შედის, რომ მან ან მეთვალყურება გაუწიოს, ან რეაგირება მოახდინოს. გარე ვიდეო მეთვალყურება მანდატურის სამსახურს აძლევს საშუალებას, რომ თუ სკოლის გარე პერიმეტრზე, ამას არ აქვს მნიშვნელობა ეს ცენტრალური შესასვლელია თუ სკოლის დანარჩენი პერიმეტრი რაიმე ხდება, დროულად შეატყობინოს, არა, ეზოს შიდა მეთვალყურეობის ნაწილია. ეზო შედიოდა აქამდეც. ეს არის უკვე ქუჩა. სწრაფად შეატყობინოს საპატრულო პოლიციას და აი ამ კომუნიკაციის და კოორდინაციის გაძლიერება გახლავთ ამ კანონის შემუშავების ასევე ერთ-ერთი საფუძველი. გასაგებია კიდევ ერთი ტერმინი, რომელიც გვხვდება კანონ პროექტში, ეს არის განცალკევება. კონფლიქტური სიტუაციების დეესკალაციის მიზნით კანონში ჩნდება უსაფრთხოების დაცვის ახალი მექანიზმი განცალკევება, ასე ვკითხულობთ. რას გულისხმობს ეს სიახლე, როგორ აფასებენ ასევე ამ ინიციატივას საინტერესოა უფლებადამცველი საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციები, მათი გამოხმაურება როგორია? ძალიან ესეც საინტერესო კითხვა გახლავთ, იმიტომ რომ გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა, თუმცა მანდატურის საქმიანობის პრაქტიკაში ეს პრაქტიკა შეყოვნება ბავშვის, როდესაც მანდატური აფიქსირებს ან სკოლის ადმინისტრაცია აფიქსირებს, რომ სკოლიდან გასვლის შემდეგ მოსწავლეს შეიძლება კონფლიქტი კონდეს რომელიმე თანატოლებთან ან სხვა სკოლის მოსწავლეებთან. ამის შესახებ აქვს ინფორმაცია. სკოლის დირექტორი დღემდეც ასე იყო, აჩერებდა ამ ბავშვებს ან სკოლის ბიბლიოთეკაში, ან რომელიმე ისეთ ადგილზე, სადაც ის უსაფრთხოდ იგრძნობდა თავს,
ეკავდნენ მშობელს და ელოდებოდნენ მშობლის მოსვლას, რომ ბავშვი გადაებარებინათ. თუმცა არსად ეს რეგულაცია არ იყო გაწერილი. ჩვენ არაერთხელ უნდა მოხდეს შემთხვევა ისეთი, როდესაც მაგალითად შეაჩერა მანდატურმა ბავშვი და მერე პრობლემა შეექმნა სწორედ ამ მანდატურს, რომ რა უფლება ჰქონდა რომ დატოვეს სკოლაში. ამიტომ კანონის დონეზე დავარეგულირეთ ასეთი შეყოვნების, რასაც შემდგომში დაერქვა განცალკევება სწორედ იმიტომ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა ჩათვალეს, რომ შეყოვნება ნიშნავდა იმას, რომ რაღაც ოთახში შეიძლება ბავშვი იზოლირებული ყოფილიყო და არ ყოფილიყო მასზე ისეთი მეთვალყურება, რომელიც საკუთარი უფლებების დაცვის საშუალებას მისცემდა და შეიძლება რაღაც ძალადობის, ახალი ძალადობის ხვეპლი გამხდარიყო, რომელსაც ჩვენ კატეგორიულად უარყოფთ, თუნდაც მიმდინარე პრაქტიკიდან, წასული პრაქტიკიდან, მაგრამ რადგან გაჩნდა ასეთი ეჭვი, რა თქმა უნდა, შეიცვალა ტერმინი და დაემატა იქ რამოდენიმე ფრაზა კიდე კანონპროექტის შესაბამის მუხლში, სადაც ჩანაწერი ასეთი გახლავთ, რომ ამ განცალკევების პროცესში და მხოლოდ მაშინ ხდება განცალკევა თუ რომელიმე მოსწავლის სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას საფრთხე ემუქრება, როდესაც საჭიროა განიმუხტოს დეესკალაცია მოხდეს კონფლიქტური სიტუაციების. შესაბამისად, ესეც არ იქნება ყოველდღიური პრაქტიკა, რა თქმა უნდა, და მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში იქნება გამოყენებული, მაგრამ ჩანაწერს თუ მივხვდებით ამ პრაქტიკის გამოყენების დროს, აუცილებელია, რომ ბავშვთან ერთად იყოს ზედამხედველი პირი და ეს უნდა იყოს ან მასწავლებელი, ან სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენელი, ფსიქოლოგი, შეიძლება სოციალური მუშაკი, ვისაც ჩათვლის იმ წუთში მანდატური საჭიროთ, მაგრამ თუ თქვენ კარგად დააკვირდებით კანონპროექტს, ამ პროცესში, ანუ ასე ვთქვათ, მოლოდინის და განცალკევების პროცესში სკოლამ უნდა ჩართას იმ შესაბამისი აქტივობებში, რომელშიც შეიძლება თავისი ემოციური მდგომარეობიდან ბავშვი ჩაერთოს. შეიძლება ბიბლიოთეკაში ჩასვას და მისცეს თუნდაც კომპიუტერთან დაჯდომის საშუალება, შესაძლებელია მისცეს წიგნის კითხვის საშუალება, შეიძლება სხვა აქტივობები მიმდინარეობდეს რომელივე სპორტულ ან ხელოვნების წრეში, მაგრამ სადაც იქნება ეს მოსწავლე, აუცილებლად იქნება იქ პირი, რომელიც ზედამხედველობას გაუხსნებს მის ქცევას, რომ არ დატოვოს სკოლა მშობლის მოსვლამდე. თავარია მშობელს გადააბაროს ბავშვი. მე მინდა ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ მანდატურის სამსახურის ამ რეფორმირების და განვითარების პროცესში, იმიტომ რომ მართლაც თითოეული ჩვენგანის შვილების უსაფრთხოება მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ამ უწყების გამართულ მუშაობაზე. გარდა მანდატურის სამსახურის გაძლიერებისა, განათლების სამინისტროში სამინისტრომ ეგრეთ წოდებული ამ მართლაც დიდი ტრაგედიის, ხორავას ტრაგედიის შემდეგ სკოლის დონეზე არაერთი სიახლე დანერგა. გვახსოვს პროექტი ვუსმენთ მოსწავლეებს, ასევე ვიცით რომ საინფორმაციო ფლაიერების დარიგება დაიწყო ძალიან მალე განათლების სამინისტრომ სკოლებში სხვადასხვა სეგმენტისთვის, მოსწავლეებისთვის, მასწავლებლებისთვის, მშობლებისთვის. აი ამ ორ მიმართულებაზეც რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია, დღეს რა ხდება? თუ გრძელდება ისევ შეხვედრები, ისევ უსმენთ მოსწავლეებს, იღებთ მათგან ინფორმაციას და რამდენად მივიდა ეს ვთქვათ ფლაიერიც, ეს საინფორმაციო ფურცელიც თითოეულ ოჯახამდე. ნამდვილად მივიდა თითოეული ფლაიერი და თქვენ თუ ახლა სკოლაში მონიტორინგს სკოლებში ჩაატარებთ, ნახავთ რომ არა თუ ინდივიდუალურად აქვთ ეს ფლაიერები მოსწავლეებს, მშობლებს, მასწავლებლებს, არამედ სკოლის შესასვლელში გამოკრულია, რომ ყველა უცხო პირმა და შემსრულებელმა ის წაიკითხოს, დაინახოს და მიიღოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ ქცევით დარღვევებში ამცნევენ საკუთარ შვილს, მოსწავლეს, ახლობელს, თანატოლს, როგორ უნდა იმოქმედონ, ვის უნდა შეეხმიანონ და ვის თხოვონ ამის შესახებ დახმარება. ეს პროექტი აღმოჩნდა საკმაოდ წარმატებული და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. ამიტომ ჩვენ ერთი ფლაიერით, რა თქმა უნდა, არ შემოვიფარგლებით. მოგეხსენებათ, ჩვენ 13-დან ვხსნით ახალ ინტერაქტიულ ვებ პორტალს, რომელზეც თვითეულ ადამიანს თავისი ასაკის და მოთხოვნების შესაბამისად ექნება საშუალება დასვას შეკითხვები და მიიღოს კვალიფიციური პასუხები ამ შეკითხვებზე, ძალადობასთან დაკავშირებით, ბულინგთან დაკავშირებით, ითხოვოს დახმარება და მიიღოს ასეთი დახმარება, მიიღოს ინფორმაცია, რაც ჭირდება, კონსულტაციები, როგორც ფარულად, ასევე გახსნილად და ეს შეკითხვები, რა თქმა უნდა, შემდგომში უნდა გამოადგეს მას საკუთარი პრობლემების გადასაჭრელად, მაგრამ თუ ასე არ მოხდა, ჩვენ უცითებთ იმ ხელხას, რომელიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობს, სადაც შეძლიათ ფსიქოლოგს დაუკავშირდნენ და მიიღონ უფრო მეტი ინფორმაცია საკუთარი პრობლემების გადასაჭრელად და არა თუ ინფორმაცია მიიღონ, არამედ ჩაეწერონ დარეგისტრირდნენ იმ სეანსებზე, სადაც ისინი უკვე კვალიფიციურ დახმარებას მიიღებენ. მნიშვნელოვანია კიდევ ერთი რამ, რომ ჩვენ როდესაც ფსიქოლოგების დახმარებას ვთავაზობთ ხოლმე მოსწავლეებს, ეს რა თქმა უნდა არის ხანგრძლივი კურსი და უნდა იყოს თანამიმდევრული და ზუსტად შესაბამისობაში მოყვანილი საჭიროებებთან, მაგრამ სკოლებში ყოველდღიურად, სადაც ამდენი ბავშვი ერთდროულად იღრის თავს, რა თქმა უნდა არის სხვადასხვა გამოწვევები, ფსიქოლოგიური აფეთქებები, მით უმეტეს გარდატეხის ასაკში მყოფ ბავშვებს აქვთ ასეთი ემოციური პიკები, შესაბამისად ჩვენ
კიდევ ერთი ინოვაცია გვაქვს კრიზისული ინტერვენციის ორი ჯგუფი დავაკომპლექტეთ ამ ეტაპზე უკვე მიმდინარეობს ამ ჯგუფებში ადამიანების ასე ვთქვათ დასაქმებასთან დაკავშირებული პროცედურების გავლა რას იზამენ ეს ჯგუფები ჯგუფში სადაც არის როგორც კრიზისული ფსიქოლოგი ასევე სოციალური მუშაკი ასევე სამართალდამცავი ასევე შესაძლოა სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი და პედაგოგი ძალიან სწრაფად ახდენენ რეაგირებას სკოლაში მიმდინარე იმ კონფლიქტურ სიტუაციებზე სადაც არის კრიზისული ჩარევა საჭირო და სადაც დრო არ ითმეს იმისათვის რომ მოსწავლემ მე რაღაცა სტაბილური კურსი გაიაროს ფსიქოლოგთან. ხოლო ორი ჯგუფი იქნება რაც საქართველოს ამ ეტაპზე ფუნქციონირებას ასეთი მობილური ორი ჯგუფი იქნება და მომავალი წინა რა თქმა უნდა ასეთ ეს სერვისის გაფართოვდება. ასევე ჩვენ ყველა რესურს ცენტრში სექტემბრიდან უკვე გვეყოლება თითო ფსიქოლოგი რომელიც ადგილზე შეაფასებს მოვლენებს და ამ ვთქვათ მობილურ ჯგუფებს არაკრიზისულს არამედ ზოგადად ფსიქოლოგიური ცენტრის მობილურ ჯგუფებს გამოიძახებს დახმარებისათვის თუ ასეთი საჭიროება იქნება თუ არა სწორად გადაამისამართებს მშობელს და მოსწავლეს თავისი საჭიროების შესაბამისად რომელი ტიპის სერვისი ჭირდება რა ტიპის დახმარება ჭირდება რაც შეეხება მოусმინოთ მოსწავლებს უკაცრავად მოусმინოთ მოსწავლებს დავიწყეთ 3 დეკემბრიდან ინიციატორი გახდავთ პრემიერი თუ გახსოვთ ამ პროექტის და მინისტრის მხარდაჭერით ფართოდ გაიშალა ეს აქცია დღემდე ჩატარებულია 30000-მდე მოსწავლის მოსმენა შეგვიძლია ასე ვთქვათ შეხვედრების რაოდენობა გახლავს 1150 დიახ 1150 და ძალიან ხშირად ასეთ შეხვედრებზე თვითონ პირადად მინისტრის მიბრძანდება ხოლმე შეხვედრებზე დადიან ფსიქოლოგები შეხვედრებზე ჩვენ ყავს დამხმარე ასე ვთქვათ სერვისის წარმომადგენლები კონფლიქტოლოგიის მართვის და მშვიდობის მშენებლობის ცენტრის ფსიქოლოგები სხვადასხვა ფსიქოლოგიის ფაკულტეტის დოქტორანტები მაგისტრანტები რესურს ცენტრის წარმომადგენლები სამინისტროს წარმომადგენლები და ასე შემდეგ. თითოეული მათგანი და შემდგომ როგორ ხდება ამ მიღებული ინფორმაციის გადამუშავება და გამოყენება უკვე პოლიტიკის განხორციელებას. დიდად განსხვავდება ეს შეხვედრები, ძალიან საინტერესო შეხვედრებია და განსხვავებული ტიპური შეხვედრებისაგან, რომელსაც ატარებს განათლების და მეცნიერების სამინისტრო, როდესაც ის ხდება სასკოლო საზოგადოებას. როგორც წესი, სამინისტროს წარმომადგენლები უყვებიან სკოლის წარმომადგენლებს სიახლეების შესახებ, ახალი სტრატეგიების შესახებ, ინოვაციების შესახებ, მაგრამ ამ შეხვედრებზე განსხვავებით ასეთი შეხვედრებისაგან არ საუბრობს არც მინისტრი, არც მოადგილე, არც ფსიქოლოგი, საუბრობენ მხოლოდ ბავშვები. ჩვენ ფასილიტაციას უწევთ მხოლოდ პროცესს, რომ ისინი რაც შეიძლება გახსნილები იყვნენ და გვესაუბრონ იმის შესახებ, თუ რა ხდება მათ თავს, რა პრობლემები აქვთ, რა გამოწვევებს ხედავენ, როგორ ხედავენ გადაჭრის გზებს და როგორ ფიქრობენ, რა უნდა გააკეთოს განათლების და მეცნიერების სამინისტრომ, რა უნდა გააკეთოს სკოლამ, რა უნდა გააკეთოს ოჯახმა, საზოგადოებამ ისეთთვის, რომ ეს პრობლემები მოიხსნას. ძალიან საინტერესო მასალა დაგროვდა, ერთი მასშტაბური კვლევა გამოვიდა, დამუშავდა ამ კვლევის შედეგები, ასევე სხვა კვლევების შედეგები, რომელსაც ჩვენ თვითონ სამინისტროს ძალებით ვატარებთ, ასევე მანდატურის სამსახურის მიერ მოგროვილი სტატისტიკური ინფორმაცია და სწორედ დღეს გვქონდა ჩვენ ამ კვლევის პრეზენტაცია, ასევე ამ კვლევებზე დაფუძნებული ახალი სტრატეგიის პრეზენტაცია ფართო საზოგადოებას გავაცანით და საინტერესო და მნიშვნელოვანი მესიჯები, რომელიც ამ კვლევებიდან ამოვიდა, ფაქტიურად გახლდათ ერთი და იგივე. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ეს ბავშვები ითხოვდნენ, იყო მოგვისმინეთ, გაიგეთ რა გვაწუხებს და მხოლოდ შემდეგ დაგვსაჯეთ. ნუ იქნებით ზედაპირულები. საინტერესო იყო ისიც, რომ არაერთმა ბავშვმა გააჟღერა ასეთი ასე ვთქვათ მოწოდება, რომ სახლში მივდივარ და მშობელი მეკითხება, ხომ მარკშია რა მიიღე, ნუ ეს სოფლის მოსწავლეები ამბობენ, რომ იმუშავე, ძროხა გაიყვანე, ქალაქის მოსწავლეები მობილურზე მირეკავს დედა, რომ ხო ჭამე, თბილად გაცვია, ხო მარკცია, არავინ არ მეკითხება რა გაწუხებს და რაც მაწუხებს ის ხდება ჩემი აგრესიის წყარო. ჩვენ სწორედ ამ პროექტის ფარგლებში გავიგეთ რა აწუხებთ მათ და ბევრი რამ აწუხებთ. ყველაზე მეტად აწუხებთ უყურადღებობა, ყველაზე მეტად აწუხებთ უგულვებელყოფა, აწუხებთ უყურადღებო დამოკიდებულება საკუთარი პრობლემების მიმართ და როდესაც აგრესია ვითარდება, ნდობის დამბალი ხარისხი. არავის არ ენდობიან რომ გაუზიარონ თავისი პრობლემები. და მე გამახსენდა როგორ დაიწყო ერთ-ერთი ცნობილი кейსი გახლავთ ზოგადად განათლების სისტემაში, უელსის кейსი ქვია ასეთი, როგორ მოხდა ბულინგთან ბრძოლა. 2003 წელს დაიწყო ამ ქვეყანაში უბრალოდ ინგლისში ზოგადად ბულინგის ასე ვთქვათ თემებთან აქტიური კამპანიები, საწინააღმდეგო კამპანიები, მაგრამ დიდ წარმატებას არ მიაღწია და რატომღაც ცნობილია სწორედ ეს უელსის кейსი, რომელიც ყველაზე ერთ-ერთი საუკეთესო кейსად განიხილება, იმიტომ რომ მათ დაიწყეს მოსმენა. პირველი რაც გააკეთეს, ეს იყო აღიარება პრობლემის და მკაფიოდ ხელისუფლებამ, სკოლის ხელმძღვანელობაც
დაადასტურეს ის, რომ ჩვენ გვაქვს ეს პრობლემა და ეს დადასტურება არ იყო ერთჯერადი, ანუ ამაზე საზოგადოებაში დაიწყეს ლაპარაკი, რომ მოდი ყველა ერთად დავდგეთ, ჩვენ გვაქვს ბულინგის პრობლემა სკოლებში. და ეს პრობლემა არ დაწყებულა, რა თქმა უნდა, ინგლისში, ეს იყო მსოფლიოს მოედო, სწორედ ამ პერიოდში განსაკუთრებული აფეთქება იყო, მაგრამ დღემდე ცნობილია ეს кейსი, როგორც საუკეთესო გადაწყვეტა და საუკეთესო პრაქტიკა, რომელსაც ნებისმიერ მინისტერიალზე, როდესაც საუბრობენ, თქვენ აუცილებლად მოისმენთ, გაჟღერებული არის ხოლმე ძირითადი პრიორიტეტები და პირველი ეს, რაც თქვი, ეს არის პირველი რიგში, რაც ყველა ქვეყანას სჭირდება, რომ პრობლემა აღიაროს და მეორე, ასევე ყველა ჩვენთაგანს გვჭირდება, რომ ბავშვებს ვასწავლოთ საუბარი საკუთარ პრობლემებზე, მაგრამ რომ ვასწავლოთ საუბარი, მას უნდა გქონდეს ნდობა და მზაობა გახსნილი გარემო პრობლემების მოსასმენად. და ჩვენი პროექტით ზუსტად შესაბამისობაში მოვიდა მოусმინოთ მოსწავლეებს და მნიშვნელოვანი გახლავთ ასევე იქ ცალკეული ტაქტიკური მიდგომები, რაც ამ პროექტშია, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ ახალი სტრატეგიის ფარგლებში. ეს არის უფროსი მეგობარი, თანატოლთა განათლება, ანტიბულინგური პროგრამები, ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობები, რომელიც კომპლექსურად უნდა ჩატარდეს და რაც მოითხოვს ასევე მასწავლებლების სკოლის პერსონალისაგან პასუხისმგებლობის აღებას, რომ თვითეული მათგანია პასუხისმგებელი სკოლაში უსაფრთხოების დაცვაზე. რადგან მასწავლებლების პასუხისმგებლობა ვახსენეთ, აქაც მოკლედ რომ გითხრათ, რა ხდება ამ თვალსაზრისით? ხშირად გვესმის ხოლმე შენიშვნები მასწავლებლებთან მიმართებით იმ თვალსაზრისით, რომ მათ არ იციან როგორ მოახდინონ რეაგირება, როცა სახეზეა ვთქვათ ბულინგის შემთხვევა კლასში, როცა არის კლასში ვთქვათ დაჩაგრული და მჩაგვრელი ვთქვათ გამორჩეული და თვალსაჩინო. ეს თუ არის გათვალისწინებული რომელიმე ტრენინგ მოდულში, რომელსაც ვთქვათ მასწავლებლები პერიოდულად ესწრებიან და აკითხავენ. რა თქმა უნდა, მასწავლებლებისგან არ უნდა მოველოდეთ, რომ ისინი არიან იდეალურები. ყველა მასწავლებელი არის იმ საზოგადოების წარმომადგენელი, იმ თემის წარმომადგენელი, რომელშიც ცხოვრობს და ყველა ის პრობლემა, რომელიც აქვს ჩვენ საზოგადოებას, შემოდის სკოლაში მასწავლებლების და მოსწავლების და მშობლების მხრიდან. მასწავლებლების განათლებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მით უმეტეს, რომ ჩვენ ახლა რა სტრატეგიაც გვაქვს და რომელი პრინციპითაც განათლების და მეცნიერების სამინისტრო სკოლებს ამუშავებს, ეს არის ბავშვზე ორიენტირებული სისტემის აწყობა. დიდად განსხვავდება მოსწავლეზე ორიენტირებული სისტემისგან, სადაც ასეთი შემთხვევები ბულინგის, მიმართვის, დაუშვათ დამამცირებელი შეფასებების და ასე შემდეგ ტიპური იყო. ჩვენ გვინდა რომ გარდაქმნათ 66,000-იანი მასწავლებელთა კორპუსი. ყველა რა თქმა უნდა ერთდროულად ვერ გარდაიქმნება, ტრენინგები ტარდება თუ არა, ცალსახად გიპასუხებთ რომ კი, მასწავლებლის სახლი ყველა ტრენინგ მოდულში, რომელსაც პროფესიული უნარების განვითარების თვალსაზრისით ატარებს მასწავლებლებისთვის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთ მოდულად მოიაზრებს სწორედ ძალადობის ამოცნობას, კონფლიქტების რეგულირებას, მასწავლებლების ტესტებში სწორედ ეს საკითხებია შესული და რაც მთავარია, მანდატურის სამსახურის ფსიქოლოგიური ცენტრი უკვე 2 წელია ატარებს ტრენინგებს, როგორც მანდატურებისათვის, ასევე მასწავლებლებისათვის, სკოლის დირექტორებისათვის. ჩვენ ერთი დონის ტრენინგები დაწყებითი კლასის დამრიგებლებისათვის დავამთავრეთ, ასევე გადავიდით უკვე ზედა კლასის დამრიგებლებზე, დავასრულეთ ანალოგიური ტრენინგები სკოლის დირექტორებისათვის და თვითონ ამ ტრენინგის მიზანი არის დესტრუქციული ცნობის, ესე ქცევის ამოცნობა და დროული რეაგირება როგორ უნდა მოხდეს. მაგრამ რა გვიჩვენა ტრენინგების ანალიზმა? ტრენინგების ანალიზმა დაგვანახა ის, რომ ერთი დონის ტრენინგები და ერთჯერადი ტრენინგები ამ პრობლემას ვერ გადაგვიჭრის, იმიტომ რომ შესაძლებელია თეორიულად მიწოდებული მასალა გაიაზრონ, მაგრამ ტრანსფერი მათ ქცევაში, საგაკვეთილო ქცევა იქნება თუ სხვადასხვა ურთიერთობებში, რა თქმა უნდა, ვერ ხდება იმ დონეზე, იმიტომ რომ ეს ჯერ არ არის ჩვევაში გადასული და საზოგადოების პრიორიტეტი არ არის ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებული, რასაც მოსწავლეებიც კი აღნიშნავენ, იმიტომ რომ აი ესეთი კაფიო მესიჯი, რაც მოსწავლეების კვლევამ გვიჩვენა, არის ის, რომ აგრესორი გამარჯვებულია, მე როგორ ვიმოქმედო, მიპასუხოს სისტემა. ჩვენ პასუხობთ, რომ არავინ არ უნდა იყოს აგრესორი და კეთილგანწყობით, ერთმანეთთან მეგობრობით, უკიდურესად თანაგრძნობით, ანუ მაქსიმალური თანაგრძნობით შესაძლებელია მივიღოთ ჩვენ უსაფრთხო გარემოს. სხვა შემთხვევაში თუ ყველა წევრი ამ საზოგადოების და სასკოლო თემის არ იქნება მომართული უსაფრთხოებაზე, ძალიან გაგვიჭირდება შეტაკების მიღწევა. ძალიან დიდი წარმატება მინდა გისურვოთ ამ მართლაც საპასუხისმგებლო გზაზე და ვისურვებდი რომ აი უელსის მაგალითის მსგავსად წლების მერე საქართველოს кейსიც ესე განიხილებოდეს როგორც ერთ-ერთი წარმატებული ბულინგთან ბრძოლის თვალსაზრისით თუნდაც მინისტერიალებზე. დიდი მადლობა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე გიგაური საუბრობდა ჩვენთან ერთად. რამდენიმე წუთში უკვე დაგიბრუნდებით მანდატურის სამსახურთან არსებული ფსიქოლოგიური ცენტრის წარმომადგენელთან ერთად. დაგველოდეთ. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად.
გადაცემა დიდი შესვენება ბრუნდება ეთერში. ამჯერად მანდატურის სამსახურთან არსებული ფსიქოლოგიური ცენტრის ფუნქციონირებაზე ვსაუბრობთ. დღეს თეა ჩიტაიშვილთან ერთად, რომელიც გახლავთ ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრის სამმართველოს უფროსი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდი მოგვიყევით, როგორ ფუნქციონირებს ეს ცენტრი, რა არის საჭირო იმისთვის, რომ სკოლის მოსწავლე მიიღოს ეს მართლაც მნიშვნელოვანი სერვისი. მოგესალმებით, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ფუნქციონირებს მანდატურის სამსახურში. მომართვა ჩვენთან ძალიან იოლია, ასე რომ ვთქვათ, ერთი გზა არის ასე რომ მანდატური ამის ამართებს ბავშვს ჩვენთან ცენტრში და მეორე პროცედურა არის თვითდინებით მომართვას ვეძახით ჩვენ, სადაც შეუძლია ნებისმიერ ადამიანს დაგვირეკოს ცხელხაზზე და უბრალოდ გითხრას, რომ სურს ცენტრში სერვისის მიღება. ძალიან მარტივი პროცედურაა ჩვენ ცენტრში მომართვიანობის. რამდენი ფსიქოლოგია დღეს ცენტრში დასაქმებული? 39 ამ ეტაპზე, 39 ფსიქოლოგია ცენტრში. და რეგიონებს როგორ ფარავს? რეგიონებს ბუნებრივია სრულად ვერ ფარავთ, მაგრამ 7 ცენტრი გვაქვს, ანუ ვცდილობთ რომ ეს საკმაოდ ისე განაწილებული ყოფილიყო, ესე არის გაკეთებული, ეს არის თბილისი, ბათუმი, თელავი, ფოთი, გორი, ქუთაისი და რუსთავი. ასე ვთქვათ, ესე არის ჯერჯერობით, თუმცა იგეგმება გაფართოება და ვიმედოვნებთ, რომ სრულად დავფარავთ. და მომართვიანობის სტატისტიკას რომ შევეხოთ, რამდენად ხშირია მომართვიანობა, ძირითადად მაინც უფრო ვინ მოგმართავს, თქვათ, ესე უბრალოდ ქუჩიდან გირეკავთ, თქვათ, მშობელი და გეუბნებათ, რომ მას დახმარება სჭირდება გარკვეულ თვალსაზრისით, თუ მაინც სკოლა ან სამინისტროა, რომელიც, თქვათ, გეუბნებათ, რომ ამ სკოლაში გთხოვთ, რომ მიხვიდეთ რაღაც კონკრეტული პრობლემაა. ცენტრი 2013 წელს დაარსდა და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ყოველ წელს მომართვიანობა იზრდება, თანაც საკმაოდ იზრდება. ძალიან დიდი მომართვიანობა გვაქვს. სკოლიდან ძალიან ხშირად მისამართებიან ბავშვები, მაგრამ თვითდინება, როგორც უკვე აღნიშნეს, ესეც საკმაოდ დიდი რაოდენობა არის, მშობლები ძალიან ხშირად გვირეკავენ სერვისის მისაღებად. და დაახლოებით სტატისტიკა როგორია? ერთი თვე რო ავიღოთ, დაახლოებით რამდენ პაციენტთან თუ რამდენ ამ სერვისის მიმღებთან გიწევთ თქვენ ურთიერთობა? დაახლოებით რომ ავიღოთ ციფრი, თვეში შეიძლება ოღონდ თვეს გააჩნია, ზაფხული შედარებით ყველა ვიცით რომ განსხვავებული ციფრია, 400-მდე მომართვა გვაქვს თვის განმავლობაში, რაც დამერწმუნებით რომ ძალიან დიდი რაოდენობაა. ხალხსახად. ეგრეთ წოდებული ხორავას ტრაგედიის შემდეგ ფსიქოლოგიურმა ცენტრმა 24 საათიან რეჟიმში დაიწყო ფუნქციონირება, როგორც მახსოვს, იმავე საღამოს ცენტრმა გამოაცხადა ყველასთვის ხელმისაწვდომად ტელეფონის ნომერი, რომელზეც შეეძლო ნებისმიერ მსურველს დაერეკა, განსაკუთრებით კი ცხადია 51 და პირველი ექსპერიმენტული სკოლის მოსწავლეებისთვის გაკეთდა, როგორც დავინახეთ, ასე ვთქვათ. რა მოხდა მაშინ? თუ იყო მაშინ ზარები მოსული და ზოგადად აი ამ ცხელხას როგორ აღიქვამს, ასე ვთქვათ, მოსახლეობა? ესე ვერ ვიტყოდი, რომ კონკრეტულად აი ამ ასე ვთქვათ ცუდ მოვლენაში მონაწილე სკოლების დიახ, ასე ვერ ვიტყოდი. ეს ცხელი ხაზი ფუნქციონირებს ისევე, როგორც აქამდე ფუნქციონირებდა ჩვენი სხვა ცხელი ხაზი, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ დაგვირეკოს, არ არის ამაში არავინ შეზღუდული, ეს შეიძლება იყოს ბავშვი, მოზარდი, მშობელი, სკოლის წარმომადგენელი, ნებისმიერი ადამიანი შეიძლება რომ გამოიყენოს ეს სერვისი, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ამ სერვისის გამოყენება. რა შემთხვევაში შეუძლია გამოყენება? ძირითადად რა ტიპის დევიაციურ ქცევის დროს ერთვება ფსიქოლოგიის საქმეში, ასე ვთქვათ, თქვენი ცენტრი, იმიტომ რომ სკოლებშიც ხო არის ფსიქოლოგის შტატი, რიგ სკოლებში, დიდ სკოლებში, სადაც ყოველდღიურ რეჟიმში ფსიქოლოგი მუშაობს მოზარდებთან. სამწუხაროდ ეს პრაქტიკა ვერ ვრცელდება ყველა სკოლაზე და სულ რამდენიმე სკოლაში თუ გვაქვს, მაგრამ რა შემთხვევაში ხდება თქვენი ჩართვა? რა ტიპის ქცევასთან როცა გვაქვს საქმე? ჩვენი ცენტრის შემთხვევაში ესე კონკრეტულად გამოყოფილი არ გვაქვს, იმიტომ რომ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ყველა პრობლემის შემთხვევაში მოგმართავენ. ესე კონკრეტულად რომ აი ამ პრობლემის დროს არა, ჩვენ ვართ თერაპიული ცენტრი, შესაბამისად, როდესაც ადამიანი მოგმართავს, პირველ რიგში ისახდენ საკუთარი პრობლემის იდენტიფიცირებას, ამ შემთხვევაში მშობელი, ბუნებრივია რომ ეს არ შეიძლება არასწორი იყოს შეფასება სიტუაციის, მაგრამ მისი ნების და მისი სურვილის საფუძველზე ვერთვებით ჩვენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ზოგადად ფსიქოლოგიური და ფსიქოთერაპიული სერვისი პირველ რიგში ამას გულისხმობს, რომ ეს არის აბსოლუტურად ნებაყოფლობითი და აუცილებელია როგორც ბავშვის, ასევე მისი მშობელის ან კანონიერი წარმომადგენლის თანხმობა. თუ გქონიათ, თქვათ, შემთხვევები, როცა ცალსახა რეზისტენტულობაა მშობლის მხრიდან, როცა თქვათ, სკოლა ამბობს, რომ ამა თუ იმ მოსწავლეს სჭირდება თქვენი მხარდაჭერა, დახმარება და მშობელი ამბობს, რომ არა, ჩვენ არ გვინდა. ასეთი შემთხვევები გქონია და ამ შემთხვევაში საქმეში ერთობა სოციალური მომსახურების სააგენტო, იმიტომ რომ თუ ნათელი და აშკარაა რომ ბავშვს დახმარება ჭირდება, მაგრამ მშობელი ამას უარყოფს, მაშინ უკვე სოციალური სააგენტო ძალიან გვეხმარება.
რომელიც ოჯახში შედის, ასე რომ ვთქვათ, და პრობლემას უფრო სიღრმისეულად იკვლევს. თერაპიის სახეებიც ახსენეთ და რა ტიპის ჩვენ ამ შემთხვევაში ვთავაზობთ როგორც ინდივიდუალურს, ასევე ჯგუფურ თერაპიას, ვთავაზობთ მშობელთა ინდივიდუალურ კონსულტაციებს, მშობელთა ფსიქოსაგანმანათლებლო ხასიათის ჯგუფებს. ამჯერად ამ ტიპის სერვისებს თავაზობთ. და რეგიონებზე მაინც რომ ვთქვათ, გავამახვილოთ ყურადღება ხშირად მომისმენია, რომ ვთქვათ, განსაკუთრებით სოფლად მცხოვრები მოსახლეობისთვის ცოტა რთულია ნდობა მოიპოვონ ესე ვთქვათ 1 საათის წინ ჩამოსული, ვთქვათ, ქალაქის ცენტრიდან ან თბილისიდან ჩასული ფსიქოლოგის სადმი. როგორია ამ შემთხვევაში მუშაობის სპეციფიკა? ხომ არ ჯობია რომ ვთქვათ, იდეალური ვარიანტი რომ დავსახოთ ახლა ვთქვათ, განვითარებული ქვეყანა, ხომ არ ჯობია ყოველთვის ადგილობრივი ფსიქოლოგი იყოს ამ წლებში ჩართული. ასეც უწევს, იმიტომ რომ სადაც მუშაობენ ჩვენი ფსიქოლოგები, ცენტრები, რომელიც მე ჩამოგითვალეთ, უმეტესწილად ადგილობრივები მუშაობენ, თუ ამას გულისხმობთ. თუმცა ამაში ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ბუნებრივია სულ რომ ადგილობრივი იყოს ადამიანი, მაინც უცხოა, მის რთულია, მაგრამ მე უკვე როცა კომუნიკაცია დგება, შესაბამისი ვიმედოვნებ და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პრობლემაც აღარ არის. თეო, ბოლო დროს მედიით ხშირად შუქდება მოზარდებში მომატებული ძალადობის შემთხვევები, ასევე თვითდაზიანებების შემთხვევებიც იყო ცალსახა. როგორია თქვენი სტატისტიკა? მე ვიცი, რომ მანდატურის სამსახურის აქვს თავის სტატისტიკა, როგორც წესი, რა თქმა უნდა, დაწვრილებით ციფრები არ გვაინტერესებს, მაგრამ როგორია მაინც ტენდენცია, ვთქვათ, მოიმატა თუ მოიმატა ეს განცდა, იმიტომ გვაქვს რომ ვთქვათ, მედიით შუქდება და უფრო მეტი ყურადღება ექცევა და არის რომ მედიის საშუალებით რადგან შუქდება, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ესეთი მძიმე დანაშაულები სკოლის ტერიტორიაზე ძალიან მიხარია, არ ხდება, თუმცა რა თქმა უნდა ძალადობა ხდება. აქ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ყველა წევრის ჩართულობა, ეს არ არის მხოლოდ რომელიმე ერთ ან ორ უწყებაზე დამოკიდებული. საზოგადოებამ უნდა აჩვენოს, რომ ძალადობის მიმართ არ არის ტოლერანტული. აქვე თუნებას მომცემთ ხაზს გაუსვამთ მედიის როლს, ნაწილობრივ რა თქმა უნდა კარგია, როცა ინფორმაცია მიეწოდება საზოგადოებას, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან დიდი სიფრთხილის გამოჩენა გვმართებს, რომ ამასობაში ეს ინფორმაცია არ გახდეს მაპროვოცირებელი კიდევ ახალი ძალადობრივი ქმედებებისა. მე მინდა რომ ჩვენს მსმენელებსაც ვუთხრათ თქვენი ერთ-ერთი ცხელი ხაზის ტელეფონის ნომერი, ეს არის 577 99 არა, შევასწორებ, ეს არის 088 00 00 88. ეს არის ის ბოლო ტელეფონის ნომერი, რაზეც 24 საათის განმავლობაში შეუძლია დარეკოს ნებისმიერ სურველს. და ბოლოს მშობლებს რას ურჩევთ, როგორ დაეხმარონ მოზარდებს? ჩვენ აი შემდეგ გადაცემა გვექნება ამის თაობაზე, რომ მშობლების როლი რა არის ზოგადად, ვთქვათ, სასკოლო ცხოვრების გარემოს გაჯანსაღებისთვის და იგივე თუნდაც ფსიქოლოგის მიმღებლობის თვალსაზრისით რა უნდა გააკეთოს მშობელმა, რას უნდა მიაქციოს, განსაკუთრებით ვთქვათ, გარდატეხის ასაკში მყოფი შვილის მშობელს რო რჩევები მივცეთ. მნიშვნელოვანია მოусმინოთ საკუთარ შვილებს, ვიყოთ მათ გვერდზე, იმიტომ რომ მხოლოდ მატერიალური ზრუნვა არასდროს არ არის საკმარისი, ემოციური მხარდაჭერა გამოუცხადოთ მათ და როდესაც მშობელსა და შვილს შორის ნდობაზე დამყარებული ურთიერთობები არსებობს, რისკიც ბევრად მცირდება სხვადასხვა დევიაციური ქცევებისა. ყოველ შემთხვევაში ყურადღებით ყოფნა ერთ-ერთი კარგი მექანიზმია. ეს არის ერთი სიტყვით სახელმწიფო სერვისი, რომელსაც 2013 წლიდან სთავაზობს მანდატურის სამსახურთან არსებული ფსიქოლოგიური ცენტრი და არის ასევე უფასო. ბევრი კითხვა მოდის ხოლმე ჩვენთან იგივე სოციალური ქსელების დახმარებით, რომ ფასიანია, უფასო, იმიტომ რომ ზოგადად ვიცით, რომ ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი არის უფასო. არის უფასო ყველასთვის, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ მანდატურის სამსახურთან არსებული ფსიქოლოგიური ცენტრის ფუნქციონირებაზე დღეს ჩვენთან ერთად საუბრობდა თეო ჩიტაიშვილი. დიდი მადლობა. მადლობთ. არ არსებობს პროფესიონალი ცოდნის გარეშე. არ არსებობს ბედნიერი ოჯახი აღზრდის გარეშე. არ არსებობს ძლიერი ქვეყანა განათლებული მოქალაქის გარეშე. იმისთვის რომ შეაბაროს ცხოვრებისეული გამოცდა, წარმატებით უნდა გაიარო ყველა გაკვეთილი. ავიღოთ დიდი შესვენება და ვისაუბროთ მთავარზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად.